Amerikis ხმის კორესპონდენტმა სპეციალურად ხის ამბებისთვის მოამზადა რეპორტაჟი, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Ქული გამის შემდეგ ასეთია სურათი ვაშინგტონში, ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქში. ჩემს უკან თეთრი სახლია, თუმცა ახლა მისი დანახვა თითქმის შეუძლებელია. მიმდებარე ტერიტორიას კი სამართალდამცავები აკონტროლებენ. ახლა აქ დემონსტრანტები აღარ არიან და აღარ არის მობილიზებული სამართალდამცველთა დიდი რაოდენობა, თუმცა რამდენიმე საათის წინ, მაშინ როცა ვაშინგტონში სარანგებო მდგომარეობა ამოქმედდა, მიმდებარე ტერიტორია დემონსტრანტებისგან სრულად გაათავისუფლა ეროვნულმა გვარდიამ და პოლიციამ. რა ხდებოდა მთელი ღამის განმავლობაში? ჩვენ სიუჟეტში იხილავთ. ეროვნული გვარდია დედაქალაქის ქუჩებში, პრეზიდენტი ტრამპი კი თეთრი სახლის ბუნკერში. ასეთი იყო ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქში გასული ღამე. უსაფრთხოების მიზნით პრეზიდენტის და მისი ოჯახის თეთრი სახლის განსაკუთრებულ დაცულ ტერიტორიაზე გადაყვანის შესახებ ინფორმაციას გავლენიანი მედია საშუალებები წყაროზე დაყნობით ავრცელებენ. მას შემდეგ რაც მრავალრიცხოვანი აქცია მასობრივ არეულობაში გადაიზარდა, ვაშინგტონში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. საგანგებო მდგომარეობის ამოქმედებიდან რამდენიმე წუთში სამართალდამცავებმა თეთრი სახლის მიმდებარე ტერიტორიის დემონსტრანტებისგან გათავისუფლება დაიწყეს. სამართალდამცავებს ამისთვის ცხენსადენი გაზისა და წიწაკის სპრეის გამოყენება დასჭირდათ. დემონსტრაციის დაშლის შემდეგ საპროტესტო აქციის მონაწილეები ქალაქის სხვადასხვა ქუჩებში გადანაწილდნენ. ისევე როგორც შაბათს, დემონსტრანტებმა სხვადასხვა დაწესებულებები, შენობები გასულ ღამესაც დაარბიეს. ჩამსხვრეს მაღაზიებისა და ბანკების ვიტრინები, ცეცხლი წაუკიდეს ავტომობილებს. ვაშინგტონის პოლიციასთან ერთად დედაქალაქის ქუჩებში წესრიგის აღდგენას ეროვნული გვარდიის წარმომადგენლები ცდილობდნენ. მთელი ქვეყნის მასშტაბით რამდენიმე შტატში ეროვნული გვარდიის 5000-ზე მეტი ჯარისკაცია გაგზავნილი. პროცესებში ჩართვის შესახებ საჭიროების შემთხვევაში მზადყოფნა გამოთქვა პენტაგონმაც, თუმცა შტატებში ფედერალური ჯარის შეყვანა მხოლოდ გუბერნატორების მოთხოვნის საფუძველზე ხდება. სამართლიანობის მოთხოვნით დაწყებული საპროტესტო აქციები მთელი ქვეყნის მასშტაბით მასობრივ დაუმორჩილებლობაში გადაიზარდა. გასულ შაბათკვირას შტატებში 4000-ზე მეტი დემონსტრანტი დააკავეს, ძირითადად ვანდალიზმისა და ხულიგნობის ბრალდებით. მინეაპოლისში კი პოლიციელი, რომელსაც აფროამერიკელი ჯორჯ ფლოიდის საქმეზე ბრალის სიცოცხლის გაურთხილებლობით მოსპობის მუხლი წაუყენეს, მკაცრი კონტროლის ქვეშაა. ოფიციალურმა პირებმა განაცხადეს, რომ მან თვითმკვლელობა სცადა. დღესვე ცნობილი გახდა ფლოიდის ოჯახის წევრების პოზიცია. გარდაცვლილის ოჯახი მოითხოვს დერეკ შოვინთან ერთად დააკავონ ის პოლიციელებიც, რომლებიც შემთხვევის დროს ადგილზე იმყოფებოდნენ. ოჯახის პოზიციას იზიარებს მინეაპოლისის პოლიციის უფროსიც. ის აცხადებს, რომ მსგავს შემთხვევებში სიჩუმე დანაშაულის ტოლფასია. ქართლო შარაშენიძე, საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.